მეგრელებზე. მე? დიახ თქვენ. მეგრელებზე რა მოყვეხა? აგერ მეგრელები დგას. შეგიძლიათ ჩაიხედოთ ტელეფონში? ჩემი დავთარი. მე შემიძლია მოყვე მეგრელებზე. აბა. ეს საერთოდ მეგრელებზე მიჭის ანეკდოტების მოყოლა. თან გვერდით თუ მეგრელი გიდგა. ხო, თან უფრო ვიცი გურულებზე და კახელებზე და. მე რა გითხარი მე შეგიძლია გადააკეთო მოდი ახლა. ხო და არის ესეთი რაღაც 8 მარტს, 8 მარტია. და ეუნება მეგრელი თავის ძოს. კაცო, რა გაგიგეთო შენ? სა თვითონ მეგრელი ცოლი ეუნება, საჩუქარს რას გამიკეთებო და გადახედა მეგრელმა. ერეო ვარ მოხსეო გამჩენ ეგრე უსაჩუ კარგი მიხართ კარგია კარგად გახურდა